მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა პოლიტაბლო. რა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯორჯ ფლოიდის ამბავმა რეალურად შეძრა მთელი მსოფლიო და ამის შემდეგ დაიწყო ის, რაც დაიწყო, რასაც არავინ ელოდა. აფრო-ამერიკელთა მძიმე და უკიდურესად მძიმე, ხშირ შემთხვევაში სამართლიანი, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში გაუბედავ და ვიტყვი კანონთან შეუსაბამო, უკიდურესად რადიკალური აქციები. რა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ქვეყანაში, რომელიც თავისუფლებისა და სიმტკიცის სიმბოლო იყო, არის და იქნება ნამდვილად. ეს არის ერთი თემა, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ და ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი დავით სიხარულიძე, ატლანტიკური საბჭოს ხელმძღვანელი, საქართველოს ყოფილი ელჩი შეერთებულ შტატებში და თავდაცვის ყოფილი მინისტრი. არსებობს მეორე და ჩვენთვის უფრო ან არანაკლებ საინტერესო თემა, 13 განრისხებული კონგრესმენის ესეც წერია, ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. ჩვენს გადაცემას ასე ჰქვია, ანგარიშის ნაწილი, რომელიც საქართველოს ეხება, რეალურად ეს ანგარიში საქართველოს ეხება მრავალ მხრივ, უბრალოდ მედიის ყურადღების ცენტრში მოხვდა ჩანაწერი ბიძინა ივანიშვილის თაობაზე, ცხადია საინტერესო ჩანაწერი, კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილზე ითქვა შემდეგი რამ, რომ ფორმალური თვალსაზრისით მმართველი პარტიის თავმჯდომარე და ლიდერი, იგი არის მოხსენიებული პუტინის ახლო მოკავშირედ, რომელიც საქართველოს დესტაბილიზაციას ცდილობს. ეს უმძიმესი ჩანაწერია, რასაკვირველია ოცნებისათვის და ხელისუფლებისათვის და უშუალოდ ბიძინა ივანიშვილისათვის და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ოცნება, ხელისუფლება მხოლოდ ლობისტების მუშაობას აბრალებს. ამას ესე არ არის და თუ ასეა, თუ მაინც ასეა, გემუშავოთ ბატონებო თქვენს და გაჩენილიყო რომელიმე სხვა 13 კონგრესმენის ანგარიშში ჩანაწერი იმის თაობაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის მაგალითად დემოკრატიის სადარაჯოზე ან ერთადერთი დემოკრატი ლიდერი პოსტსაბჭოთა სივრცეში ან ერთადერთი ანტირუსული ლიდერი, ანტირუსი ლიდერი, რუსული სახელმწიფოს მოწინააღმდეგე და ასე შემდეგ. ამგვარი ჩანაწერი მოგეხსენებათ არ არსებობს. ამაზეც ვისაუბრებთ დავით სიხარულიძესთან, აგრეთვე ვისაუბრებთ გაღრმავებულ უბსკრულზე საზოგადოებაში. ეს არის სწორედ რუსეთის ინტერესი, რომ მე და თქვენ ერთმანეთს დაუპირისპირდეთ ხშირად მოგონილ თემებზე. ამაზეც გაამახვილებს სავარაუდოდ ბატონი დავითი სიხარულიძე ყურადღებას და კიდევ ერთი საკითხი, რომლის გატარებაც სასაკვირველია არ შებილია. ეს არის თემა, რომ ბატონი ივანიშვილი ერთ-ერთი მინისტრის თქმით არის თურმე ერთადერთი გარანტი საქართველოს სუვერენიტეტისა. მე ესე ვიცოდი, ესე ვიცი და ესე მესოდინება, რომ საქართველოს სუვერენიტეტის გარანტი არის საქართველოს არმია, სახელმწიფო ინსტიტუტები, პოლიცია, საზოგადოება, ხელისუფლება მთლიანად, მათ შორის ის ხელისუფლება, რომელსაც ამის მთქმელი წარმოადგენს, საერთაშორისო თანამეგობრობა, ჩვენი წევრობა გაეროში, უსაფრთხოების სისტემებში მონაწილეობა, დემოკრატია, ჩვენი ნება ვიყოთ თავისუფალი სამყაროს, თავისუფალი სახელმწიფო. და ასე შემდეგ და ერთ რომელიმე პირთან მიკავშირება საქართველოს სუვერენიტეტისაც ხადი არ შეიძლება, ისევე როგორც არ შეიძლება კვლავ ვიმეორებ ლობისტებისთვის დაბრალება ამა თუ იმ ჩანაწერისა და ლობისტების კი არა კონგრესმენების პრაქტიკულად ღია დადანაშაულება იმაში, რომ ისინი ეხლა უნდა გაუბედო ამ სიტყვის თქმა, ქრთამს იღებენ. ეს ვლაპარაკობთ შეერთებულ შტატებზე, იმ სახელმწიფოზე, რომელიც ათეული წლებია საქართველოს ეხმარება და რომ არა შეერთებული შტატები საქართველოს სუვერენიტეტი რეალურად დადგებოდა კითხვის ნიშნის ქვეშ. შეერთებული შტატები ნაჩუქარი აქვს საქართველოსთვის მილიარდობით დოლარი და შეერთებული შტატები იყო საქართველოს სახელმწიფოს სადარაჯოზე, თავისუფლების სადარაჯოზე და ეხლაც არის. ჩვენც უნდა ვიყოთ ამ სადარაჯოზე, მით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც რუსეთი იქნება ისეთი, როგორიც იქნება, მაგრამ იქნება პუტინთან ერთად 2036 წლამდე, აი ხსენებული პუტინი იქნება რუსეთის პრეზიდენტი, მინდა შეგახსენოთ და გითხრათ, რომ 2036 წელს თუ მიაღწია ცხადია, პუტინი იქნება 84 წლის. დავით სიხარულიძე იქნება ჩემი სტუმარი ამ თემებზე. იმაზე, რომ უბსკრული არ უნდა იყოს საზოგადოებაში, Facebook-მა რა გააკეთა, ამასაც გავიხსენებთ ყოველ შემთხვევაში ვეცდებით და რატომ აკრიტიკებენ ესე საქართველოს ხელისუფალს და ხელისუფლებას და სხვა რა ჩანაწერებია ამ 13 კონგრესმენის მიერ ხელმოწერილ ანგარიშში. სხვა პირებიც მუშაობდნენ ამ დოკუმენტზე. დავით სიხარულიძე, ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ დავით, როგორ ახართ? მოგესალმებით ბატონო ირაკლი. ჩემი შესავალი გულწრფელად გეტყვით, იყო ძალიან ვრცელი მე იქ ვილაპარაკე, რომ რუსეთი ესეთი სახელმწიფო 2036 წლამდე დარჩება პუტინი, ამ პერიოდში ჩვენ უნდა როგორღაც გავახციოთ მისი გავლენებისაგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ იმ დოკუმენტზე მინდა ვთქვა და ვიკითხო პირველ რიგში, რომელიც ჩვენთვის უпроსტად ხელისუფლებისათვის შესაძლოა საკმაოდ მძიმე იყო.
ივანიშვილი და ივანიშვილი არის პუტინის მოკავშირე ამ ქვეყანაში. რამ განაპირობა თქვენი აზრით ამგვარად მძიმე ჩანაწერის გაჩენა ამ საკმაოდ ვრცელ დოკუმენტში? ჯერ პირველ რიგში მინდა ძალიან მოკლედ თქვა, ხო, ალბათ თქვენ ისაუბრეთ ამაზე, რა არის საერთოდ ეს დოკუმენტი და რა ჯგუფია ეს. ეს გახლავთ 158 წევრიანი, ყველაზე დიდი და შესაბამისად ყველაზე გავლენიანი ქვედა პალატაში, წარმომადგენელთა პალატაში კონსერვატორული ჯგუფი, რომელმაც ეს დოკუმენტი ბუნებრივი არ არის რაღაც საკანონმდებლო აქტი, ხო? ეს დოკუმენტი წარმოადგენს ამ ჯგუფის ეროვნული უსაფრთხოების ხედვას, რომელიც შემუშავებული იქნა ანალიზის და კვლევის საფუძველზე, რომელშიც ეს პირდაპირ ჩართული იყო 13 კონგრესმენი ამ ჯგუფიდან, მაგრამ ეს არის მთლიანად მთელი ჯგუფის მოსაზრება და ბუნებრივია ეს ეყრდნობა ბევრი ექსპერტის, სპეციალისტის გამოცდილებას, მოსაზრებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადად ეს არის ორიენტირებული საქართველოს საკითხიც. საქართველოს რამდენჯერმე არის ნახსენები და მე ვიტყვი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს დოკუმენტი, იმიტომ რომ იქ არის პირდაპირ მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, სუვერენიტეტისთვის, საქართველოს განვითარებისთვის და უსაფრთხოებისთვის. ასევე პირდაპირ სანქციები რუსეთზე, სანქციების ადვოკატირებს სანქციების დამძიმებას რუსეთისთვის. ეს მხოლოდ რუსეთზე არ არის, არის ახლო აღმოსავლეთი და ასევე არის ჩინეთის თემა, მაგრამ ჩვენთვის რაც არის მნიშვნელოვანი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს გახლავთ რუსეთის თემა, ეს დოკუმენტი ადვოკატირებს და იქ პირდაპირ ჩამოთვლილია ბევრი ახალი და ძალიან მკაცრი სანქციები რუსეთის მიმართ, მათ შორის საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციისთვის. აქ არის ისეთი სანქციები ჩამოთვლილი, რომელზეც საუბარია, მაგალითად, რომელზეც დიდი ხანია საუბარი მიდიოდა, ხო, აქ არის სანქციები, მეორადი სანქციები იმ კომპანიებისთვის, რომლებიც ეხმარებიან რუსეთის გაზისა და ნავთობის ინდუსტრიას, აქ არის ფინანსურ სანქციებზე საუბარი, აქ არის პერსონალურ სანქციებზე, კორპორაციულ სანქციებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. რაც შეეხება ახლა საქართველოს თემას. საქართველოს პირდაპირ აი ჩამონათვალი არის, რასაც ისინი რეკომენდაციას აძლევენ თავიანთ ჯგუფს, რაც უნდა გააკეთოს. ამ ჩამონათვალში ბევრი ისეთი საკითხი, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, მათ შორის აქ პირდაპირ 35-ია თუ არ ვცდები, პირდაპირ წერია ხარი ესა ავამუშაოთ ეს საქართველოს მხარდამჭერი აქტი. ანუ ეს არის საქართველოს მხარდამჭერი დოკუმენტი, საქართველოს დემოკრატიული განვითარების და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის უზრუნველყოფის ბევრი ნაბიჯია გაკეთებული. ასევე ცალკე თავია მიძღვნილი იმისთვის, როგორ უნდა გააძლიერონ თავისი მოკავშირეების და პარტნიორების შესაძლებლობები იმისათვის, რომ ისინი წინ აღუდგნენ რუსულ აგრესიას. რაც შეეხება აი ნაწილს. ეხლა ეს პოზიტიური ნაწილი იყო დავარქვათ ესე ყველასთვის უკლებრივ, მაგრამ არსებობს ნეგატიური ის ნაწილი, რომელიც ის კონტექსტში არის, სწორედ საქართველოს დემოკრატიისა და საქართველოს სუვერენიტეტის მხარდამჭერ კონტექსტშია ის ჩანაწერიც გაკეთებული, რომელზეც თქვენ მეკითხებით. აქ არის საუბარი და მე ამ მიმართულებით ჩემ მოსაზრებას გეტყვით. და რა კომპონენტები არის და რაზეც მე ვფიქრობ, რომ ხა პირველად და მეორედ არ გვესმის ეს ჩვენ, ხო? რა კომპონენტებია, რაც ზოგადად რუსულ გავლენას შეიძლება აძლიერებდეს საქართველოში. პირველი, თქვენ იცით, რომ ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, ბევრი კომპონენტი აქვს ჰიბრიდულ ომის. ერთ-ერთი არის პროპაგანდა. პროპაგანდისტული ბოლო პერიოდში აშკარა გახდა, რომ სწორედ ის ჯგუფები, რომელიც ანტიდასავლურ იმ ჯგუფების დიდი ნაწილი, რომელიც ანტიდასავლურ პროპაგანდას აქ წარმართავს და მათ შორის ესე ვთქვათ წარმართავს ინფორმებით, რაფორმებითაც ჩვენ ხშირად რაფორმებსაც ხშირად აკრიტიკებთ თავისუფალი სამყარო, ეს არის ტროლებისა და ბოტების არმიები, ეს არის ეგრეთ წოდებული ცრუ ახალი ამბები და ასე შემდეგ. თქვენ იცით ჩარშანდა წელს ორჯერ Facebook-მა დაბლოკა ესეთი ჯგუფები და აღმოჩნდა რომ უკვე ამერიკის ატლანტიკური საბჭოს კვლევის საფუძველზე ეს აშკარა გახდა რომ ეს ჯგუფები არიან ერთი მხრივ ავრცელებენ ანტიდასავლურ პროპაგანდას, მაგრამ ეს აღმოაჩინა ატლანტიკურმა საბჭომ და Facebook-მა აღმოაჩინა რომ ესენი არიან დაკავშირებული მჭიდროდ ქართულ ოცნებასთან. კი ბატონო. ასევე მე ვფიქრობ, რომ არის კიდევ ბევრი სხვა საკითხი, რომელიც ეხება პროპაგანდას, განსაკუთრებით ჩემთვის ტკივნეულია. ხო, რუსული პროპაგანდის მთავარი ამოცანა რა არის, რომ
და ყველა ქვეყანაში თქვათ შორის არა მხოლოდ თავის მოსაზღვრე ქვეყნებში, სადაც ის გაცილებით უფრო დესტრუქციულ, უფრო მეტი ზეწოლას ახორციელებს, არამედ სხვა ქვეყნებში, მათ შორის ევროპაში, ამერიკაში. ისინი არსებულ დაპირისპირებების გაღრმავებაზე, საზოგადოების პოლარიზაციაზე მუშაობენ, საზოგადოებაში ზიზღისა და სიძულვილის დათესვაზე. ერთმანეთთან ხო, ანუ აღრმავებენ უფსკრულს მხარეებს შორის, ისედაც დაპირისპირებულ ოპონენტებს შორის, დავარქვათ ესე. დიახ, თქვენ შეუძლია იცით ეს ამბავი. ისედაც დაპირისპირებულ ოპონენტებს არსებულ უთანხმოებებს არ ქმნიან ამ უთანხმოებებს ზოგიერთ შემთხვევაში უფრო რთულია ეს, მაგრამ შეუძლებელი არ არის, ქმნიან ამ უთანხმოებებს და შემდგომ აპირისპირებენ ამ ჯგუფებს. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცით, ხშირ შემთხვევაში, რომ საერთოდ თემას მნიშვნელობა არ აქვს. ხო, ზოგჯერ. კი ბატონო. მე და თქვენ შორის რომ მუდმივად დაპირისპირება წარმოიშვას, თემას რაღაცა მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ აქ მთავარი ემოციაა. და ჩვენ ვერასოდეს ვერაფერზე ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ არ ვეთანხმებით ერთმანეთს, მაგალითად თქვენ როგორი ხინკალები ხართ არ მე, ნუ აი შეიძლება ვეთანხმდებით კიდეც მაგაზე არ ვიცი. უტრირებას ვაკეთებ. სამწუხაროდ, ყველაზე სამწუხარო ახლა ეს არის და ესეც ეს საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის არის ძალიან ცუდი ის რომ ჩვენ ხშირად გვესმის სამთავრობო უმაღლესი ეშელონებიდან ზოგადად აი ესეთი დამაპირისპირებელი რიტორიკა, ხო, ჩვენ და ისენ დამყოფი, საზოგადოების დამყოფი რიტორიკა. ეს ცდება პოლიტიკურ ოპონირებას. ივანიშვილი პერსონალურად მე ჩემ მოსაზრებას გეუბნებთ, ხო? ჩემ მოსაზრებას. რა ფორმულირებთ რუსული გავლენების მოსაზრება. ეს არის რუსული რაში შეიძლება გამოიხატებოდეს რუსული გავლენები. უნებრივია ეს არა, იქ არის სხვა ფორმულირებას პუტინის მოკავშირე, დესტაბილიზაციის მსურველი, დესტაბილიზაცია ეს იგულისხმება. ხო, ეს იგულისხმება სავარაუდოდ კი არა ყოველ შემთხვევაში ამ 148 მე ხა ამ მათ ნაცვლად ვერ ვისაუბრებ. მე ჩემ მოსაზრებას გეტყვით, რა შეიძლება მიანიშნებდეს ამ ესე იგი ამ სოფხედველობის ადამიანებისთვის იმისკენ რომ საქართველოში არის სერიოზული პრობლემა ამ მიმართულებით. მაგრამ ეს არ არის სრული ჩამონათვალი. ხო, არის კიდე ეკონომიკური ბლოკი, სადაც კიდევ შეგვიძლია ვისაუბროთ რა პრობლემაა და რუსული გავლენები. რუსეთზე, პუტინზე და რუსეთზე ოდნავ მოგვიანებით, ეხლა ამგვარად ჩვენი ნაბიჯები რაც იმათ აძლიერებს, აი ამაზე კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანი დემარკა არის, რასაც ბრძანეთ, მაგრამ მანამდე ერთ აბზაცში დაახლოებით მითხარით, აი ესეთი მოსაზრება არსებობს, რომ ამ 148 კაციანმა ჯგუფმა და შესაბამისად მისმა შემადგენელმა 13-მა კონგრესმენმა ლობისტების გავლენით მოახდინეს ეს ჩაწერა მოხდა ლობისტების გავლენით. ამას პრინციპში ჩვეულებრივი მომხრეები კი არა ქართული ოცნებისა და ხელისუფლებისა, არამედ პრაქტიკულად ხელისუფლების წარმომადგენლებიც ამბობენ. დამიდასტურეთ ან უარყავით, რამდენად სერიოზული შეიძლება იყოს ლობისტების გავლენა ამგვარ დოკუმენტებში. შესავალ ნაწილში მე ვთქვი, რომ ეს ესე არ არის და ალბათ არ შევწევ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამის მტკიცება, ეს არის აბსურდი. ლობისტების გავლენა რომ იყოს ქართულ ოცნებას ცალკე და საქართველოს მთავრობას ცალკე 10-ჯერ მეტი ლობისტი ყავდა. დაქირავებული და ეხლა არაფერი დასამალი არ არის ხა. ლობიზმი თავისთავად მე ცუდად არ კანონიერი ქმედებაა შეერთებულ შტატებში. კანონიერი ქმედებაც არის და თავისი სარგებელი აქვს. ლობიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის რომ ის ინფორმაცია რომელიც შეიძლება ვერ იქნას პროფესიულ დონეზე მიწოდებული ვინმესთვის, ეს ინფორმაცია მიაწოდეს, მაგრამ იმის თქმა რომ ლობისტებს აქვთ გავლენა ასეთი ტიპის დოკუმენტებზე არის სრული აბსურდი. ასე სახელმწიფო არ იმართება, სახელმწიფო ინსტიტუტები საკმაოდ მდგრადია შეერთებულ შტატებში და ლობისტები პოლიტიკას ვერ შექმნიან. ეს არ არის აბსოლუტურად. ეხლა რუსეთზეც თქვათ, იქნება და არის ეს ანალიზიც სწორი, ამგვარი ვერსიაც სწორი, რომ აგე პუტინი რჩება 2036 წლამდე რუსეთის ლიდერად. მე ვთქვი შესავალ ნაწილში 84 წლის იქნება თუ მიაღწევს საერთოდ 2036 წლამდე. რეჟიმი ამერიკის გარდაიცვალა. არ ვიცი 80 წელზე მეტის იყო ფაქტია, რამდენადაც მახსოვს ყოველ შემთხვევაში. კარგით. თუ მიაღწევს საერთოდ იქნება და დასავლეთს უკვე აღარ ეიმედება იმ ქვეყნისა საქართველოსი თუ პუტინსინის თავზე კისერზე მარყუჟი იქნება მოჭერილი და შეიძლება მოჭერილი იყოს. ჰააგის სასამართლო, ბოინგის საქმე, უკრაინის არაერთი საქმე აღძრული სხვადასხვა საერთაშორისო ინსტანციაში რუსეთის წინააღმდეგ დასავლეთს უფრო მყარი პარტნიორი ჭირდება საქართველოს სახით.
საქართველოს რატო არის საქართველოს მნიშვნელოვანი, ხო? თქვენ ზოგადად რო ვისაუბროთ, ჩვენ გვისაუბრე ამაზე, კადრს მიღმა და ამაში ვთანხმდებით. საქართველოს მნიშვნელოვანია, როგორც წარმატების უნდა იყოს დემოკრატიისა და წინსვლის წარმატების ნიმუში. რატო არის საქართველოს უფრო მეტი, როდესაც ჩვენ ვამოთხოვნა ხშირ შემთხვევაში, საქართველოს უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ ეს საქართველოს, ხო, მხოლოდ ეს ტერიტორია. ჩვენთვის სტრატეგიული პარტნიორობა რას ეფუძნება იმას, რომ ქართველი ხალხის გრძელვადიანი მიზნები სრულად ემთხვევა შეერთებული შტატების გრძელვადიან მიზნებს ამ რეგიონში. შეერთებული შტატების მიზანია, რომ მისი მოკავშირე იყოს მდიდარი, დაცული, დემოკრატიული. ქართველი ხალხის უდიდესი უმრავლესობის ამოცანაც არის, რომ ჩვენ ვიყოთ მდიდარი ქვეყანა, ვიყოთ უსაფრთხოების თვალსაზრისით დაცული და ვიყოთ დემოკრატიული. აქ მომავალზე ორიენტირებული. რა თქმა უნდა, მომავალზე ორიენტირებული. აქ გვაქვს სრული თანხმდევრა. სწორედ სტრატეგიული პარტნიორობა მაშინ არის მდგრადი, როცა გვაქვს სრული თანხმდევრა. ასევე სრული თანხმდევრა გვაქვს ბევრ სხვა რანგით ცოტა ოდნავ დაბალ საკითხებზე, ხო? თუმცა არა უმნიშვნელოზე. ისეთზე როგორც არის ენერგეტიკა, ისეთზე როგორც არის სტრატეგიული და კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რასაც ჩვენ ვეძახით, ხო? სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ამერიკასაც უნდა რომ საქართველოს იყოს ენერგეტიკულად დამოუკიდებელი, საქართველოს იყოს კარგი სატრანსპორტო თვალსაზრისით, კრიტიკული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით გამართული იყოს ეს კრიტიკული ინფრასტრუქტურა და იყოს ითამაშოს ისეთი როლი, რომელიც მას საშუალებას მისცემს, რომ ერთი მხრივ იყოს ასე ვთქვათ დამაკავშირებელი აღმოსავლეთის და დასავლეთის, მეორე მხრივ აი სწორედ ასეთი ტიპის საქმიანობით საქართველოს მოახერხოს და კიდევ უფრო გამდიდრდეს. ეს ორივე როგორც ქართველი ხალხის, ასევე შეერთებული შტატების სტრატეგიული ინტერესების თემა. ამიტომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა არის გრძელვადიანი და საკმაოდ მყარი. და ეგულება თუ არა, ეს არის კითხვა, ბატონ დავით. ეგულება თუ არა, ან ეიმედება თუ არა არსებული პოლიტიკური მართველი ელიტისა, იმიტომ რომ შტაბში ესეთი ანალიზიც კეთდება ჩვენში არსებულ მართველ ელიტას გულისხმობ, რომ შეიძლება ეს მართველი ელიტა სულაც არ იყოს ბოლომდე დასავლური, ბოლომდე პროსახელმწიფოებრივი ქართულ სახელმწიფოს გულისხმობ და კრიტიკულ მომენტში, როდესაც ჩრდილოეთიდან მოუვა მას შესაბამისი სიგნალი, მოდი ესე მოვთარგმნი, ის არ იყოს პრინციპული და პრინციპულად სახელმწიფოებრივი. ესეთი ანალიზი გაკეთება შეიძლება? მე სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ, ხო? რა არის რუსეთის გავლენების გაძლევა? რუსეთის გავლენა ხო ასე ერთ დღამში არ შეიძლება. გაიხსენეთ თქვენ ის Facebook-ის ცნობილი სანქციები? არა, მხოლოდ Facebook-ი არის უბრალოდ ილუსტრაცია, ის Facebook-ის და Facebook-ის სანქციები არის ილუსტრაცია იმისი, საიდან მოდი ერთ-ერთი წყარო, ანუ მულტიპლიკატორი ამ ანტიდასავლური მესიჯების არის სწორედ მთავრობასთან და ქართულ ოცნებასთან და იყვნენ ქართულ ეს კონკრეტული ორგანიზაციები დაკავშირებული ჯგუფებია. ეს ერთი. ასევე ჩვენ მოვიტანეთ მაგალითი, რომ არ შეიძლება პოლიტიკური ოპონირების მიღმა, პოლიტიკური ოპონირება რომ მტრობაში გადავიდეს, ეს არის უკვე ძალიან მძიმე რამე, რაც მხოლოდ ხელს აძლევს იმ ქვეყანას. პოლარიზებული იყოს ესოდენ პოლარიზების დაძაბვა, ხო? თუ გახსოვთ ეს 8 მარტის შეთანხმებაც. 8 მარტის შეთანხმების ძირითადი არსი არის, რომ პოლარიზაცია უნდა შემცირდეს, ამიტომ არის პოლიტიკური პატიმრების გამოშვება, სხვა შორის აი ეს ახლა გახდეს ერთ-ერთი მთავარი თემა. ხო, რომ ერთ-ერთი მთავარი ნაბიჯი არის, რომ ეს სამი ადამიანი უნდა განთავისუფლებული იყო. გიორგი რურო დღემდე ციხეში ზის და არ გაუთავისუფლებია. ესეც ბუნებრივია ხდება დიდი მონიტორინგის ქვეშ შეერთებული ვაშინგტონიდან თქვათ. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რა შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ რაც მთავრობა რაც აქ აკეთებს რუსულ გავლენებს ზრდის, ეკონომიკის თემა. ხო? კეთდება ეს ახლა ჩვენ იმ დისკუსიაში შესვლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ჩემი მოსაზრება მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფაქტებზე ვისაუბროთ და არა განზრახვებზე, ხო? განზრახვებთან დაკავშირებით მე ჩემი მოსაზრება მაქვს, მაგრამ ფაქტები რა არის? ჩვენი ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე განუზომლად იზრდება, კი ბატონო, და დინამიკა არის და დინამიკა არის ნეგატიური იმ თვალსაზრისით რომ იზრდება. იმიტომ რომ რუსეთში ხო ბიზნესი არ არსებობს ცალკე დამოუკიდებელი არ არსებობს აი როგორც ავსტრიაში ან გერმანიაში ან შეერთებულ შტატებში ხო ეს ბიზნესია ჩვენ კრემლის
კრემლთან ტოტალიტარულ ქვეყანაში ბიზნესი არის ისევე როგორც თქვა თუნდაც კულტურა დაკავშირებული კრემლთან. სხვათა შორის ეს დამოკიდებულება ძალიან სახიფათო და შემაშფოთებელია, იმიტომ რომ ჩვენ თუ როგორც ჯერ ერთი გამდიდრება, საქართველოს გამდიდრებას ეს არ ემსახურება რუსულ ბაზართან ასეთი მჭიდრო კავშირი, იმიტომ რომ რისკებსაც ზრდის და თან მიებმები ბაზარს, რომელიც არ არის ბუნებრივად კონკურენტუნარიანი ბაზარი. ხო, იქ გაცილებთ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენი ხთამს გადაიხდე შენი საქონელი იქ მოხვდეს, ვიდრე ის რომ კონკურენტუნარიანია თუ არა შენი საქონელი, ხო? ეს ერთი. მეორე შერჩევითობა. იმათ შეუულიათ ერთი საქონელი შეუშვან, მეორე არ შეუშვა. შერჩევითობა არის აბსოლუტური სუბიექტური განზრახვებით თან. გარდა ამისა, ხო, ზოგადად ყოველ წამს შეუულიათ რომ აგიფეთ ქონდა ბევრი თუ ეს დამოკიდებულება აქვს. მაგალითად უამრავი, არა მარტო ჩვენ, პოლონელებს აქვს, ბალტიელებს აქვს, გერმანელებს აქვს, ხო? ეს ძალიან სერიოზული თემაა. ძალიან სერიოზული და უფრო სერიოზულია ვიდრე ჩანს. იმიტომ რომ განსაკუთრებით თუ ეს დაკავშირებულია აგრარულ სფეროსთან, აგრარულ სფეროში დაახლოებით ნახევარი საქართველოა ჩართული და შემოსავალი ძალიან მცირეა. ამიტომ მანიპულირების დიდი საშუალება არის, ხო, მათთვის. თქვენ პირადად ბევრჯერ მინახავს თქვენი ჟურნალისტური საქმიანობა, რომელიც ეხებოდა ანაკლია სპორტს. ანაკლია სპორტი არის აბსოლუტურად მკაფიო მაგალითი იმისი, როგორ არასრულებს საქართველოს თავისთვის მნიშვნელოვან თემას. არასოდეს არსად საქართველოს არც დონეზე არ უთქვამს თავრობის ვიძახი არ ვაშენებ, მაგრამ ყველაფერი გაკეთდა. გამოვიდა ყველას აბსოლუტურად ყველა მოთამაშის. ხო, მეთანხმებით ამაში. იმიტომ რომ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ანაკლიის სპორტი საბოლოო ჯამში არ აშენებულიყო. ახლაც დღეს ისეთი ვითარება გვაქვს, რომ ნორმალური პატიოსანი თავის პატივისცემელი ინვესტორი სათოფეზე არ მიეკარება ყველაფერი იმის ანალიზის შემდეგ, რაც მოხდა ამ გადაავლებს და წარსულს თვალს და ნახავს რა მოხდა ანაკლიასთან. იგივეა დაკავშირებული მაგალითად რკინიგზასთან, რომლის შემოსავალები იმის მაგალითად რომ გაზრდილიყო და რეინვესტიცია მომხდარიყო თვითონ რკინიგზაში და მოდერნიზაცია მომხდარიყო რკინიგზაში მძიმე და სავალალო მდგომარეობა გვაქვს. იგივეა დაკავშირებული სხვაშორის გაზსადენთან და ახალი გაზსადენები, რომლებიც უნდა გაკეთდეს წესით აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ მიმავალი და უამრავი ეს ყველაფერი ქმნის ნოკერნია და რუსული გავლენების გასაზრდელად. და როდესაც ასეთი ჩვენი მეგობრები, ჩვენი კეთილის მსურველები შეშფოთებას ეს იგივე შეშფოთებაა, რაც აქ ყველა ქართულს უნდა ქონდეს. როგორც ექსპერტს მინდა გითხოთ, აი ამგვარი ეს ექსპერტი ხო, მიმომხილველს კეთილი პირს, რომელიც საქმის ქურშია, ესე მოიხსენიოთ ბატონი დავითი სიხარულიძე. არა, ვიხუმე. ხო, კეთილი ბატონ დავით. 2012 წელს ჩვენ ივნისის თვეში ხაშურის ჩვენ გვახსოვს ქალბატონი ჰილარი კლინტონი თბილისში ჩამოსვლა. მაშინ ითქვა ამგვარი რამ, რომ საქართველოს უნდა განვითარდეს ისე, რომ ხელისუფლების მშვიდობიანად გადაბარება მოხდეს. ხომ არ ფიქრობთ, კვლავ ვიტყვი ამ სიტყვას, მოვიშველიებ, როგორც ექსპერტი, რომ ამგვარი წამზომი ჩაერთო უკვე ოცნებასაც. სწორი, შეერთებული შტატები ყოველთვის ეს არის ძალიან მკაფიო გზავნილი. ეს არა მხოლოდ ეს, არამედ ის განცხადებები, რომელიც ასევე ეს ხო წარმომადგენელთა პალატა რიშისა და შახინის განცხადებაც ძალიან მკაფიო განცხადებები. ისე ლაპარაკობენ ხოლმე თითქოს რა და სენატის საგარეო კომიტეტის ხელმძღვანელია პრაქტიკულად განსაზღვრავს შეერთება. რიშის და შახინის ერთობლივი განცხადება თუ ოდნავ მაინც ვინმე ერკვევა შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა როგორ იქმნება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონის, იმიტომ რომ ეს გახლავთ ერთი რესპუბლიკელია, მეორე დემოკრატი და შესაბამისად თანათავმჯდომარეა. თანათავმჯდომარე რიშია, მაგრამ უმცირესობის ლიდერი არის შახინი კონგრესში, იმაში კომიტეტში. სწორედ ეს ყურადღება კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმას, რომ თუ ვინმეს ჰგონია რომ შეერთებული შტატები არის ძალიან დაკავებული და თავისუფალი სამყარო მთლიანად ასე ვთქვათ თავის შიდა პრობლემებით იმდენად დაკავებულია რომ აქ რაც არ უნდა მძიმე ამბები მოხდეს ამის სურვილი და საშუალება არ ექნებათ რომ ამას ჩაერთონ ძალიან ცდება. ამიტომ მე არ მინდა ახლა კონკრეტულად ასე ვთქვათ
თქვენ ახსენეთ ჰილარი კლინტონის მაშინდელი. ჰილარი კლინტონის კაფიო გზავნილი იყო ის, რომ საქართველოში უნდა ჩატარდეს დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები. ეს გზავნილი საქართველოში ყველა ჩვენი მეგობარი და არა დაკეთილი მსურველი ხარს დაუჭერს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. საქართველოში მთავრობის ცვლილება არის ქართველი ხალხის საქმე. სუვერენული საქმე, კი ბატონო. არც არავინ არ ექნება იმის მცდელობა, რომ ამას ხელი შეუშალოს, მაგრამ არც არავის მისცემენ საშუალებას манипуляციებით და გაყალბების გზით, რომ ქართველი ხალხის გამოხატული გნების გამოხატვას შეუშალოს ხელი. ეს არის თითქოს და ძალიან გაცვეთილი ფრაზა, მაგრამ ეს ასეა. მე ვფიქრობ, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ მოიქცევა რა ალტერნატივა შესთავაზებს ოპოზიცია და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი მეგობრები იქნებიან ძალიან მობილიზებული და ყველა ცდელობა ეს არ ეხება მხოლოდ საარჩევნების დღეს, ხო? რატო საარჩევნო პერიოდსაც, კი ბატონო. საარჩევნო პერიოდსაც მედიის მდგომარეობას, დემოკრატიის მდგომარეობას, დემოკრატიის მდგომარეობას, ახლა ბევრი რამე პირველად მოხდა. ასეთი მკაცრი სიტყვები საქართველოში არ გვახსენდება, ხო? პოლიტპატიმრები გახსენდება, ოფიციალური განცხადება პოლიტპატიმრები. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ხელისუფლების პირობებში იყო სხვადასხვა პატიმარი, რომელსაც ჩვენ შიდა სამზარეულოში შეიძლება მართლაც მოიხსენიებდით პოლიტპატიმარი. ვაშინგტონიდან ესეთი გზავნილი მე არ მახსენდება პირადად. ხო, მაგრამ იყო მექანიზმები და იყო პარტნიორული ურთიერთობები, რომელიც მიხედვითაც სწორედ ეს პრობლემები გვარდება. იწურება ჩვენი დრო და მე შეუძლებელი არ გკითხოთ, როგორც ყოფილ ელჩს შეერთებულ შტატებში, აი ჯორჯ ფლოიდის საქმე და ის პროცესები, რომლებიც მიმდინარეობს შეერთებულ შტატებში, ქართულ მეინსტრიმ მედიაში ცოტა საერთოდ არის მის ანალიზი ამის თაობაზე. რა ხდება დღეს შეერთებულ შტატებში, ნამდვილად ფეთქებად, ნამდვილად უქმნის ეს მსოფლიო წესრიგ, მსოფლიო უსაფრთხოების სისტემას საფრთხეს, იმიტომ რომ ბევრმა ეს მოთარგმნა ისე თქოს შეერთებული შტატების უსტდება. ირაკლი ეს აგრძელი თემა. ყველას დღეს ყველას თავის მოსაზრება. ძალიან მოკლედ რო თქვა, ჩემი მოსაზრებაა. და არ ამოქვს პრეტენზია, რომ ეს რაღაც უკანასკნელ ინსტანციაში, ჭეშმარიტება უკანასკნელ ინსტანციაში ბუნებრივია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ამერიკის მომხიბლაობა და ძალა არის იმაში, რომ აი ესეთ კრიზისები, სწორედ ამ კრიზისებიდან გამოდის უფრო დემოკრატიული, უფრო თავისუფალი, უფრო ასე ვთქვათ, გაძლიერებული ამერიკელი ხალხი, ხო? თვითონ რაც შეეხება აი ამ ცუდ მონობას, ხო, ამ მონათლობელობას. ესეთი მძიმე ისტორია ყველამ გამოიარა. მათ შორის შეერთებულ შტატებში, სწორედ თვითონ შეერთებულ შტატებში შიგნით მოხდა. სამოქალაქო ომამდეც კი მივიდა და სამოქალაქო ომიდან გამოვიდა შეერთებული შტატები უფრო გაძლიერებული და თავის მოქალაქეებისთვის უფრო ძლიერი. რამე ისეთი, რაც სხვაგან არ იყო, იქ არ ყოფილა, ხო? მაგალითად, თქვენ შევერათ იცით, მაგალითად, რუსეთის იმპერიაში ბატონყობა როდის გადავარდა? 1861-ში. ხო. ხო, წარმოგიდგენიათ 1860. უბრალოდ კანის ფერდი არ იყო, თორე დანარჩენი მდგომარეობა ყმის და მონის არის მსგავსი, ხო? იქ უბრალოდ კანის ფერი არ განსხვავდებოდა. ამიტომ ეს პრობლემა ბევრ სხვა ქვეყანასაც ჰქონდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ხლა აი ამ პრობლემებთან და ამ ასე ვთქვათ კრიზისიდან, ხო, რა ვიცი, კრიზისი თუ ქვია ამას, ხო, კრიზისულ ვითა ბევრად უფრო გაძლიერებული და ბევრად უფრო და ის პრობლემები, რომლებიც ეხლა არსებობს, შეიძლება თქვათ რასისტულ 70-იანი წლებიდან მოყოლებული, თუმცა უნდა გავიხსენოთ, რომ აფრო-ამერიკელი პრეზიდენტი აირჩია შეერთებულ შტატებმა. ხო, ასე ერთი მნიშვნელოვნად ხო. ასე ერთ მნიშვნელოვნად ხმაროა ეს არის პრობლემები, ესეც უნდა თქვათ ვაღიაროთ გარკვეულ შემთხვევებში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დაუძლეველი პრობლემებია. ბატონი დავით სიხარულიძე იყო ჩემი სტუმარი, მე წარმატებას უსურვებ, ეხლა უკვე ესე დავემშვიდობები, ესე არ მივესალმე მას. დათო სიხარულიძე იყო ჩემი სტუმარი პოლიტტაბლოში, მე ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ ჩვენ შევხვდებით გადაცემაში პოლიტქალაქი. ნახვამდის.